კაფე გალერია ფრონტლაინი სხვადასხვა ტექნიკაში შესრულებული ნამუშევრები სხვადასხვა ემოცია განწყობა განსხვავებული სტილი და ლიკა ქავჯარაძე გამოფენა ლიკასთვის ამ სახელწოდების ექსპოზიციას კაფე გალერია ფრონტლაინი უკვე რამდენიმე თვე ამაზრებს ვერნისაჟი ლიკა ქავჯარაძის ნამუშევრებთან ერთად რვა ქართველი მამაკაცის ნამუშევარმა შეავსო მოგესალმებით რომ ქართველი ქალები და საერთოდ საქართველოს მაცხოვრებელი ქალები დიდად დასაფასებელი არიან და ძალიან ღირსეული არიან. მიუხედავად დღევანდელ დღეს ვხედავ ჩვენ აი ამ დედებს, ქალებს თუ როგორ შრომაში და როგორ ღირსეულად ინაწილებენ ჭირსაც და ლხინსაც და ჩვენ მხატვრები ყოველთვის დიდი პატივისმცემელი და თავანისმცემლები ვართ ქალბატონების. და ჩვენს დიდი სიამოვნებით მივიღეთ ამ გამოფენაში მონაწილეობა. აი ამ გამოფენის სახე არის ქალბატონი ლიკა ქავჯარაძე, რომელსაც არამარტო მხატვრები, არამედ მთელი ქართველები დიდ პატივს სცემთ და ძალიან მშვენებაა საქართველოსი, დიდი პატივით მივიღეთ მონაწილეობა და აი ჩვენთვისაც მხატვრებისაც ჩვენი პოპულარიზაციაც ხდება, იმიტომ რომ აი ასეთ ლამაზ დარბაში და საზოგადოებაში რომ აი მზისხვის დავანახეთ ჩვენს ნამუშევრებს, ესეც ბედნიერებაა და თანაც ჩვენი წვლილი რო შედის ამაში და ყველა ნამუშევარი წარმოადგენ. აი მე მაგალითად ჩემი ნამუშევარი აი ყრმა აკუნით, რომელიც საერთოდ გვაგონებს ქართველი ქალს ოდიდგანვე და რაღაც უფრო თბილ და გარგანწყობას იძლევა. აქ არის ანგია ბუღაძე, აქ არის ფარჯიანის ნახატი, აქ არის მუშაიაშვილის ნახატი, გელაზაუტაშვილის, ქუხელაშვილის და ასე შემდეგ. ჩემი მიზანი არის, რომ ჩვენი ამ მხატვრების შემოქმედება გავაცნო ქართველ საზოგადოებას. აგრეთვე ჩემი მიზანი არის ისო, რომ გავიტანო საზღვარგარეთ მათი ნამუშევრები და პოპულარიზაცია გავაკეთო. ეხლა ჩვენ გვაქვს მოპატიჟება მოსკოვიდან, ისრაელიდან, რომ გაკეთდეს გამოფენები. ეს წამოვიდა თვითონ მხატვრების მონდომებით, რომ მე მიმეღო მონაწილეობა ამ გამოფენაში. ლეგენდად აქცია თენგიზ აბულაძის ფილმი „ნატრის ხე“ და თავისი როლი მარიტა. მაშინ მხოლოდ 15 წლის იყო, თუმცა მან თავისი გმირით ეპოქა შექმნა. მასზე ხშირად წერდნენ. დღესაც ხშირად ყვებიან მარიტაზე, რომელმაც წარუშლელი კვალი დატოვა მსახიობის ცხოვრებაში. განასახიერა მარიტა თენგიზ აბულაძის „ნატრის ხეში“ და იქცა ხატებად. მაყურებელმა ფრესკად იწამა მისი არამიწიერი სილამაზე. ის თაობების ნატრის ქალად დარჩა. რაოდენ გასაკვირი ან ბანალურიც არ უნდა იყოს, დღესაც როცა იხსენებ ლიკა ქავჯარაძეს, ყველას წარმოსახვაში მარიტა ცოცხლდება, წერენ ერთ სტატიაში. და მართლაც იგი დღემდე გამორჩეული და დაუვიწყარია. მისი ნამუშევრებიც თითქოს მას ჰგავს. თითოეული მათგანი ლიკას განწყობასა და ემოციას გადმოსცემს, რომელიც სხვადასხვა ფერშია გაბნეული. ხატვა 30 წლის ასაკში დაიწყო. როგორც თავად ამბობს, ეს ავტობიოგრაფიული მომენტია. ბებია ჩემი ხატავდა ძალიან კარგად და მე ურთიერთობა მქონდა მხატვრებთან, მეგობრები მყავდა მხატვრები. დედა ჩემი სამხანაგები იყვნენ მხატვრები და მათთან მქონდა შეხება. და როდესაც დედა ჩემი გარდაიცვალა, მერე დაიწყო ხატვა, ასე ვთქვათ, ავიდგი ფეხი მხატვრობაში. იმის შემდეგ აი 7 გამოფენა მქონდა პერსონალური. ფერებს ყველაზე დიდი დატვირთვა აქვს ჩემ ნახატებში, შერჩევაში და მათ ერთმანეთში გადასვლა. ეს ძალიან მაინტერესებს, შეხამება უფრო სწორედ. ნათელია, ნათელია, ხანდახან არ არის ნათელი. თუ ხედავ, რომ ეს ნახატი ესე უნდა დაიხატოს და არ უნდა იყოს ნათელი ფერები, მაშინ გამოდის უფრო მუქი და ცოტა ჩაჟამებული. ძალიან ესეთი შემოქმედებითი განწყობა მოს, როდესაც ვიწყებ სურათის ნახატის დახატვას და ძალიან მსიამოვნებს, იმიტომ რომ
როდესაც იწებ რაღაცის აგებას, მერე ემატება კიდე და ემატება და იღებს უკვე სრულ ელფერს ნახატი. ეს არის ძალიან დიდი სასიამოვნო პროცესი. ორი სხვადასხვა საქმე, ერთი ინდივიდუალური, მეორე კი რეჟისორზე დამოკიდებული. განსხვავდება ალბათ ემოციაც, რომელსაც იგი თავის გმირში თუ ფერში გადმოსცემს. დღეს უკვე ცნელია ამ ყველაფრის გარეშე ცხოვრება. როგორც ამბობენ, ლიკა ქავჟარაძე ორ ეპოქას ქმნის, რომელზეც თაობები კვლავ გააგრძელებენ საუბარს. When your love has gone, oh.